დედა აიყვანა. დედა მიყვარს გულში. მე ვარ კაცი, რომელსაც ძალიან უყვარს ლიტერატურა. დედიკო ხან მიყვარს ხან არა. როცა მათემატიკას მომეცადინებს მაშინ არა. არ მომდოს დედიკო როცა სახლში მიდის. მინდა რომ დედიკო სახლში დარჩეს. მიყვარს დედიკოსთან სათამაშოების თამაში. რას ვეტყოდი დედა ჩემს? ალბათ ვეტყოდი, რომ ის არის ჩემი სუპერგმირი, რომელსაც აქვს უჩნარი მანტია და ასევე ის ჰერმიონა გრენჯერი ვით ლამაზი ჭკვიანი არის. ჩემთვის დედა არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია დაივიწყოს საკუთარი ტკივილი შვილების გამო, ამიტომ ის ასოცირდება დუმილთან, რომელიც უფრო ხმამაღალია ვიდრე ნებისმიერ სიტყვა. ამავდროულად დედა ჩემი არის ადამიანი, რომელიც აკეთებს ყველაზე გემრიელ საჭმელს. დედა განსაკუთრებით უყვარდა პოეზია. და გაგიკვირდებათ შეიძლება რომ მთელი რუსტაველის უდიდესი პოემა თითქმის ზეპირად იცოდა და როგორც იავნანას ძილის წინ მიკითხავდა მონოტონური მშვიდი ტონით და მეც ძალიან ჩქარა ძილში მიდიოდი ნელ-ნელა. ეხლაც ამის გასწავლებაზე ცოტა ვერი ვარ. ჩემი ცხოვრების ყველაზე რთულ მომენტში, როდესაც ჩემი თავის ყველაზე ცუდი ვერსია ვიყავი, ის ჩემს გვერდით იყო და მაძლიერებდა. დედა ჩემი საუკეთესო მეგობარია და ძალიან ლამაზია. მე მასთან ყოველთვის გახსნილი ვარ. დედა ჩემი ყოველთვის იცის, თუ სად არის ჩემი დაკარგული ნივთები, თითქოს საჩადოსნური ძალა აქვს. რაც დრო გადის, შენი სოციალური წრე იცვლება, ადამიანები მოდიან, გაქვს სევდა, ბრაზი, სიხარული. ახლა შენც გაიზარდე, შენც დედა ხარ. მაგრამ დედასთან ის გულწრფელი ბავშვი, რომელიც ძალიან ბედნიერია. დედა ჩემთვის ასოცირდება სიმშვიდესთან, სახლთან და სითბოსთან. ამდენი ადამიანიც არ უნდა იყოს ჩემ გარშემო, ვერასდროს ვერავინ ვერ იზრუნებს ჩემზე ისე, როგორც დედა. ვიცი რომ ძალიან უჭირს ჩემს გარეშე ასე შორს ყოფნა. ყველა დაბადების დღეს, ყველა მიღწევას, ყველა ახალ წელს ჩვენგან შორს ეკრანის მიღმა ხდება. ყოველთვის ისე ვგრძნობ მის მხარდაჭერას, თითქოს აქ არის ჩემს გვერდით. მადლობა რომ ცხოვრებაში განცდილი უამრავი მარცხის მიუხედავად, მაინც გჭირდა ჩემი. დედა, იცოდე რომ გხედავ, გაფასებ და მიყვარხარ. ვიცი რომ მას უყურებ და მინდა გითხრა რომ ძალიან მიყვარხარ და ვაფასებ შენ ზრუნველობას. მადლობა და სანამ ჩემს გვერდით ხარ, მანამდე მეც ბავშვი ვარ. მე ვფიქრობ, რომ დედის ვალს შვილი ვერასდროს ვერ გადაიყვება. მადლობა რომ ყველაფერი გააკეთე ჩემთვის და იმისთვის რომ საკუთარი თავით მე ამაყა. მიყვარხარ დე, შენ ხარ ყველაზე ძლიერი ადამიანი, ვისაც ვიცნობ. მადლობა ყველაფრისთვის, რაც ჩემთვის გააკეთე. ძალიან მიყვარხარ და მენატრები და იმედი მაქვს რომ მალე შევხვდებით. დედიკო, ტელეფონში უფრო დიდ ხანს მომცემ ხოლმე. დე, მიყვარხარ.